გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. პირველი მაისიდან ენგურ ჰესის ჰიდროელექტროსადგური ისევ ამუშავდება. რეაბილიტირებული ჰესი წელიწადში დამატებით დაახლოებით 100 მილიონ კილოვატ-საათამდე ელექტროენერგიის გამომუშავებას შეძლებს. სარემონტო სამუშაოები, რომელიც 20 იანვარს დაიწყო და რომლის გამოც ენგურ ჰესი სრულად გაჩერდა, 53 მილიონი ევრო ჯდება. აქედან 7 მილიონი ევრო კომისიის გრანტია, ხოლო დანარჩენი IBRD-ის მიერ გამოყოფილი სესხი. გადავწყვიტეთ მოგვეკითხა, როგორ მიმდინარეობს ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაცია და ასევე ხომ არაა რაიმე სიახლე ოკუპირებულ აფხაზეთთან მიმართებით, კერძოდ რა თამაშის წესებით გაგრძელდება თანამშრომლობა, რადგან ახალი არავისთვისაა, რომ წლიდან წლამდე მზარდია რეგიონის ელექტრომოხმარება, რაც მათ შორის ადგილზე კრიპტოვალუტების უკონტროლო მაინინგსაც უკავშირდება. ამის შედეგი კი ის არის, რომ ბოლო წლებში ზამთრის თოეებში ენგურ ჰესის მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიას დანარჩენი საქართველოს საერთოდ ვერ იყენებდა. არ გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ თელარა გელენტია უნდა შემომიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. თელარა, გამარჯობა. მივიღეთ თუ არა პასუხები მთავარ კითხვებზე, როგორ მიმდინარეობს ენგურ ჰესის რეაბილიტაციის პროცესი და როგორ გაგრძელდება შემდგომი თანამშრომლობა ოკუპირებულ აფხაზეთთან? ელენე, მოდი ცოტა შორიდან დავიწყებ. როდესაც იანვარში ენგურ ჰესის სრულად გაჩერდა, ენერგეტიკოსებს პირველ რიგში ჰქონდათ კითხვა, ვინ უზრუნველყოფს ოკუპირებულ რეგიონს ელექტროენერგიით, და ისინი ამბობდნენ, რომ არ შეიძლება საქართველომ, რომელიც თავადაც ყიდულობს დენს ზამთრის თოეებში და მოქალაქეები ამაში ფულს იხდიან, აფხაზეთს უფასოდ მიაწოდოს ელექტროენერგია. მეტიც, დარგის სპეციალისტები აცხადებდნენ, რომ ენგურ ჰესის გაჩერება არის ერთგვარი შანსი აფხაზეთის მარიონეტულმა მთავრობამაც დაინახოს, რომ უფასო არაფერია და იზრუნონ კრიპტოვალუტის მაინინგის შეზღუდვაზე, რათა ენგურ ჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია 40-60%-ის პრინციპით გადანაწილდეს, როგორც ასე იყო. თელარა, სანამ განაგრძობ ბოდიში, შევახსენოთ მაყურებელს, რას ნიშნავს 40-60-ზე პრინციპი. 90-იანი წლების შემდგომ ოკუპირებულ აფხაზეთსა და საქართველოს შორის შედგა პირობითი შეთანხმება, რომლის მიხედვითაც წარმოებული ელექტროენერგიის 40%-ს აფხაზეთი მოიხმარდა, მაგრამ ბოლო რამდენიმე წელია ეს პირობა დაირღვა და ზამთარში ენგურ ჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის ფაქტობრივად 100%-ს ოკუპირებული რეგიონი მოიხმარდა. ზაფხულის სეზონზე კი ბოლო წლებში ეს მაჩვენებელი სულ მცირე 50-60%-ის ფარგლებშიც კი იყო. ეს ისე ინფორმაციისთვის, თუმცა ჩვენს მთავარ კითხვას რომ დაუბრუნდეთ, ავხსნათ, რას უნდა ველოდოთ უკვე პირველი მაისის შემდეგ. დიახანო, პირველი მაისის შემდეგ, როცა უკვე რეაბილიტირებული ენგურ ჰესი ამუშავდება, ჩვენ ვესაუბრეთ ენგურ ჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეს, გასაგებია, რომ თემა სენსიტიურია და აფხაზურ მხარესთან მოლაპარაკებებიც არც ისე მარტივი, მაგრამ ლევან მებონია გვიდასტურებს, რომ აფხაზ პარტნიორებთან პრობლემურ თემებზე მსჯელობენ. მისი ინფორმაციით, რამდენიმე დღის წინ, როცა პრემიერთან ერთად ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავაც იყო ჩასული ადგილზე და ენგურ ჰესის მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერეს, იყო საუბარი 4 პუნქტიან გეგმაზე, რომლის მხოლოდ 1 პუნქტი გაგვიმხილა. ლევან მებონია ამ ეტაპზე. ეს მდგომარეობა, რაც ახლა არის აფხაზეთში, საბოლოოდ აფხაზეთსაც დატოვებს ალბათ უშუალოდ და ენგურ ჰესისაც გაუჭირდება მუშაობა. მაგრამ არის რამდენიმე დაახლოებით 4 პუნქტიანი რაც გეგმა. იმედი მაქვს დიდი, რომ მაგას განახორციელებენ, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა გზა არა აქვს. ძალიან სერიოზულად უდგება ახლანდელი მთავრობა აფხაზეთის ხელმძღვანელობა და მე ვფიქრობ, რომ შედეგი იქნება. გამრიცხველიანება, მათ ახლა კანონი მიიღეს და აკრძალეს კრიპტოვალუტის მაინერები. 22 წლის მარტამდე აკრძალულია ყველაზე მძიმე დატვირთული უბნები სუხუმსა და გაგრაში გამრიცხველიანება პირველ რიგში. აფხაზეთის მხარე თუ არის თანახმა გამრიცხველიანებაზე მოსახლეობის? ეს თვითონ მაგათი გეგმაა, თვითონ გაგლაცნეს ეს გეგმა. თელარა, საინტერესო კომენტარია. მაინინგის ნაწილი, კარგი, ვთქვათ, ვიცით, რომ 2022 წლის მარტამდე მაინინგი აფხაზეთში აკრძალულია. რა ხდება გამრიცხველიანების მხარეს? არც ისე მარტივი პროცესი ჩანს ეს არც შესათანხმებლად და ალბათ არც შესასრულებლად. ბუნებრივია, ელენე, ლევან მებონიას თქმით, საქართველოც გაუზიარებს აფხაზურ მხარეს გამრიცხველიანების საკუთარ გამოცდილებას და მას იმედი აქვს, რომ რაღაც გამოვა. ენგურ ჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეს ბუნებრივია უჭირს საუბარი
არის იმაზეც დაახლოებით რავადებში შეიძლება მოხერხდეს თუნდაც სოხუმის და გაგრის ნაწილის გამრცხველიანება მით უმეტეს ის მცირე თანხებთან არა დაკავშირებული და ყველაზე მთავარი კითხვა აქვს კი ოკუპირებულ რეგიონ შესაბამისი ფინანსური რესურსი და რა შეიძლება იყოს საქართველოს როლი თუ იქითა მხარეს ამის მზაობა იქნება ენგურჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე არ გამორიცხა რომ საერთაშორისო ორგანიზაციებიც დაეხმარონ ოკუპირებულ რეგიონს ამაში ეს საკმაოდ ძირადღირებულია მარტო მრიცხველი არ არის მრიცხველს კაბელი უნდა ანძა უნდა მონტაჟი მიყვანა თუ კარგი მუშაობის პირობებში ერთი წელი და დასაკმარისი ორი წელი მაგრამ დაფინანსება დიდი უნდა შეუძლია ოკუპირებულ აფხაზეთს სამხარჯის გაწევა რაც გამრიცხველიანებისთვის არის საჭირო ხო ალბათ შეიძლება გამოვიყენოთ არი ლაპარაკი სხვადასხვა ქვეყნების არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებაზე თქვა იუნდეპის დახმარებაზე შეიძლება ვიღაცა კომპანია შემოვიდეს თუმცა ნაკლებად სავარაუდოა როგორ ფიქრობთ საქართველოს რომ მოინდომოს დონორების დახმარებით იზრუნოს აფხაზეთის გამრიცხველიანებაზე ეგრეთ წოდებული მთავრობა მისცემს ამის უფლებას არ ვიცი ვერ გეტყვით მაგრამ რაც მეტი დეფიციტი გაჩნდება და რაც მეტი გაჩნდება, მით მეტია შანსი მოლაპარაკების და ერთმანეთის მოსმენის. მეტი რო შეხოთ, ძნელია ცხოვრება, ხო? მოკლედ ასეთია ვითარება ერთია გეგმა და მეორე ამისი განხორციელება BMJ-ს ხდება ბუნებრივია ენგურჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის განაწილებასთან დაკავშირებით ასე ვთქვათ ქართულ აფხაზურ მოლაპარაკებებზე კიდევ მეტი ინფორმაცია მოიპოვოს შესაბამისი საჯარო უწყებებისგან პირველი რიგში ეკონომიკის სამინისტროსგან ფაქტია 4 პუნქტიანი გეგმიდან მხოლოდ ერთი გაგვიმხილა ლევან მებონიამ რომ საუბარია პირველ რიგში სოხუმის და გაგრის გამრიცხველიანებაზე რაც ალბათ უფრო იდეა ჯერჯერობით რადგან მხოლოდ სრულული არკმარა და საჭიროა ფინანსური რესურსი. თუმცა ელენე შენს კითხვას რომ დავუბრუნდეთ ენგურჰესის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე ძველ 40-60-ის პრინციპზე დაბრუნებისთვის უფრო დიდი მეც სწორედ იმ დადგენილებაზე ამყარებს რომლითაც აფხაზეთში 2022 წლის მარტამდე მაინინგი აიკრძალა და მას იმედი აქვს რომ ელექტროენერგიის მოხმარება იქ შემცირდება რადგან მაგალითისთვის შარშან აფხაზეთმა იმდენი ელექტროენერგია მოიხმარა რამდენიც 1 მილიონიანმა თბილისმა. მადლობა თელარა გელანტიას საინტერესო ინტერვიუსთვის. სანამ შემდეგ თემაზე გადავალთ, აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ენგურჰესის რეაბილიტაცია ამ ეტაპზე გეგმის შესაბამისად მიმდინარეობს, როგორც ჩვენმა რესპონდენტმა თქვა, წინაც ვართ, ხოლო შემდეგი ნაბიჯები, რასაც უნდა ველოდოთ 23 მარტიდან, გვირაბიდან ტექნიკის გამოყვანა დაიწყება 30 აპრილს ენგურჰესი ქსელში ჩაერთვება და 1 მაისიდან უკვე ამუშავდება. აქვე ფიქრობ ეს ინტერვიუ პირველი ნაბიჯია, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ენგურჰესთან და კავშირებით მით უფრო რომ სხვა ჰესების მშენებლობის პროცესი ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშა რაც ენგურჰესის მნიშვნელობას კიდევ უფრო მეტად ზრდის. გადავიდეთ უკვე შემდეგ თემაზე, თემაზე რომელიც ძალიან აქტუალურია და დასაქმებას ეხება, ღონცამწუხაროდ ისევ ჩვენი მოქალაქეების, ისევ სხვა ქვეყანაში დასაქმების შესაძლებლობებზე გვიწევს საუბარი. ამ ჯერზე აქცენტს დავსვამთ ისრაელზე, რადგან როგორც ამ კვირაში გავიგეთ, საქართველოს მოქალაქეები ისრაელში ლეგალურად დასაქმებას შეძლებენ. ამას ისრაელის სახელმწიფოსა და საქართველოს მთავრობა შორის დადებული შეთანხმება ითვალისწინებს. ისრაელში ლეგალურად სამუშაოდ წასვლას ჯამში საქართველოს 1000 მოქალაქე შეძლებს. ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით სამუშაო იქნება სრული განაკვეთი კვირაში 6 სამუშაო დღე 42 საათი. საქართველოს მოქალაქეები მიიღებენ ვიზას, რომელიც 1 წლის განმავლობაში ძალაში იქნება. ვიზის მოქმედების ვადის გაგრძელება კი მაქსიმუმ 63 თვემდე იქნება შესაძლებელი. რეგისტრაცია 12 აპრილიდან იწყება და მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება. წინა კვირას გახსოვთ გერმანიისა და საბერძნეთის შეთავაზებებზე გიყვებოდით. დღესაც ანუკა ჯოხაძე მიმუშავა თემაზე და მისი სიუჟეტიდან სულ რამდენიმე წამში სამივე ამ ქვეყნის მიერ შეთავაზებული პირობების შედარება შეძლებთ, რაც ფიქრობ ძალიან სასარგებლოა. საქართველოს მოქალაქეები ამჯერად დასაქმებას ისრაელში შეძლებენ. რეგისტრაცია ლეგალურად დასაქმების მსურველებს ოფიციალურად უკვე 12 აპრილიდან შეეძლებათ. ისრაელში სამსახურის დაწყებას ჯამში 1000 პირი შეძლებს, დასაქმება კი ხანგრძლივი მოვლის დაწესებულებებში დამხმარე მუშაკის პოზიციაზეა შესაძლებელი. ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით სამუშაო იქნება სრული განაკვეთი კვირაში 6 სამუშაო დღე 42 საათი. დასაქმებული კი თვეში 42 საათიანი სამუშაო გრაფიკით ანაზღაურების სახით 5000 და
ამას შეკელს მიიღებს, რაც 2021 წლის მარტის კურსის შესაბამისად 1600 ამერიკული დოლარია. ისრაელთან ხელმოწერილი ხელშეკრულების განხორციელებას ვიწყებთ ორშაბათიდან, რომლის ფარგლებშიც შინმოვლის სპეციალისტებს ექნებათ საშუალება, რომ ისრაელში დასაქმდნენ ერთი წლის განმავლობაში შესაბამისი ანაზღაურებით. რეგისტრაციის პროცესი იწყება, როგორც აღნიშნე ორშაბათიდან, სადაც ისევ სამინისტროს ვებგვერდზე განთავსებულ პორტალზე ექნებათ საშუალება ჩვენს მოქალაქეებს კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემთხვევაში, რომ დარეგისტრირდნენ და უკვე მათი ინფორმაცია ის შეგროვება მოხდება და გადაგზავნა ისრაელის მხარისათვის საბოლოო შერჩევისათვის. რაც შეეხება კრიტერიუმებს, რომელსაც ისრაელში დასაქმების მსურველი უნდა აკმაყოფილებდეს, კანდიდატს უნდა ჰქონდეს საშუალო სკოლა დამთავრებული, იცოდეს საკომუნიკაციო დონეზე ინგლისური და რუსული ენა. ასევე პოტენციურ დასაქმებულს მოეთხოვება სახლის პირობებში გასაწევი სამედიცინო დახმარება, მოვლის ტრენინგის დამადასტურებელი სერტიფიკატი ან ექთნის დიპლომი. ზოგად მოთხოვნებში ხაზგასმულია ასაკობრივი ზღვარიც, რომელიც 25-დან 45 წლამდე მერყეობს. გარდა ამისა, კანდიდატი არ უნდა იყოს ნასამართლები. კიდევ ერთი მოთხოვნა, რომელიც ისრაელში დასაქმების მსურველებზე მოდის, არის ის, რომ მათ არ უნდა ჰქონდეთ ისრაელში მუშაობის ისტორია და არც მათი ოჯახის წევრი უნდა იყოს ისრაელში დასაქმებული. აღნიშნული წარმოადგენს ისრაელში საქმიანობის შედარებით ახალ მიმართულებას და ჩვენ განსაკუთრებულად დიდი სიფრთხილით მიუდგით იმ საკითხს, თუ რომელი ქვეყნებისთვის, რომელი მთავრობებისთვის მიგვემართა. ამ ეტაპისთვის შერჩეულია მხოლოდ ორი ქვეყანა, მათ შორის ერთ-ერთი არის საქართველო. ჩვენ მაღალ შეფასებას ვაძლევთ იმ საკვალიფიკაციო და პროფესიონალურ მომზადებას, რომელსაც გადიან საქართველოში. ასევე საქართველო ძალიან ახლოს არის ისრაელთან. მხოლოდ 2 საათია საჭირო ისრაელში ჩასასვლელად. ისრაელში მცხოვრები 100,000-ზე მეტი ადამიანი არის საქართველოდან. ჩვენ ბევრი საერთო გვაქვს, მენტალობის, კულტურის და ზოგჯერ ენის კუთხითაც. ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ ყველა მიმართულებით გამოგვერიცხა იმის ალბათობა, რომ ადამიანებისთვის მოეთხოვათ დამატებითი თანხა. მას შემდეგ, რაც ისრაელში დასაქმების მსურველი ყველა მოთხოვნას დააკმაყოფილებს, საქართველოს ტერიტორიაზე იკეთებს COVID ტესტს, ხოლო ქვეყანაში ჩასვლის შემდეგ აცხადებს თანხმობას ვაქცინაციაზე. ისრაელში ლეგალურად დასაქმების მიზნით წასული საქართველოს მოქალაქეები მიიღებენ ვიზას, რომელიც ძალაში 1 წლის განმავლობაში იქნება, თუმცა ვიზის მოქმედების ვადის გაგრძელება მაქსიმუმ 63 თვემდე იქნება შესაძლებელი. ისრაელის ელჩი საქართველოში რანგიდორი არ გამორიცხავს არც იმას, რომ 1000 კაციანი კვოტის გაფართოება მოხდეს და მომავალში ისრაელში ლეგალურად დასაქმების შესაძლებლობა კიდევ უფრო გაიზარდოს, ისე როგორც ეს გერმანიის შემთხვევაში მოხდა. გერმანიაში დასაქმების პროგრამა გასულ კვირას გაფართოვდა და პოტენციური დასაქმებულების რაოდენობა 10-ჯერ გაიზარდა. ვაკანსიებია შტუტგარტის, დუსელდორფისა და ბრანდერბურგის რეგიონების დამსაქმებლებისგან. დაგეგმილია რეგიონების არეალის კიდევ მეტად გაფართოება. გარდა ამისა, მიმდინარე წლის 5 მარტს დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოსა და გერმანიის შრომის ფედერალურ სააგენტოს შორის საქართველოდან დასაქმებული სეზონური მუშაკების რაოდენობის 5000 ერთეულამდე გაზრდაზე დამატებითი შეთანხმებაც გაფორმდა. უკვე დაწყებულია ტრენინგები, სადაც თითოეული სამუშაოს მაძიებელი იღებს ინფორმაციას დასაქმების პირ ობებისა და სოციალური გარანტიების შესახებ. გამგზავრების წინა ტრენინგი მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის მონაწილეობითა და მხარდაჭერით ხორციელდება. გერმანული მხარე საქართველოს მოქალაქეებს სოფლის მეურნეობის სექტორში დასაქმებას მაქსიმუმ 3 თვის ვადით სთავაზობს. პროგრამის ფარგლებში დასაქმებულ ადამიანებს მუშაობა კვირაში 5-6 დღე მოუწევთ. სამუშაოს ხანგრძლივობა კი დღეში 8 საათია. მათთვის მინიმალური ხელფასი საათში 9.5 ევროა. დასაქმებულ საცხოვრებელი და კვების ხარჯის გადახდა თავად მოუწევს. დამსაქმებელს მხოლოდ ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისის შეძენა ევალება. საერთო ჯამში ამ ეტაპზე გერმანიაში დროებით ლეგალურ დასაქმებაზე 100,000-მდე პირია დარეგისტრირებული. გერმანიაში დასაქმების მსურველებმა რამდენიმე ძირითადი მოთხოვნა უნდა დააკმაყოფილონ, მათ შორისაა ასაკი: 18-დან 60 წლამდე აპლიკანტს უნდა ჰქონდეს სოფლის მეურნეობის სფეროში მუშაობის გამოცდილება, ის არ უნდა იყოს დეპორტირებული და გერმანიაში გამგზავრებამდე 3 თვით ადრე შენგენის ზონაში ნამყოფი. სასურველია გერმანული ან ინგლისური ენის საკომუნიკაციო დონეზე ცოდნა. და ბოლოს, კიდევ ერთი ქვეყანა, ვისთანაც ლეგალური დასაქმების კუთხით მოლაპარაკებები მიმდინარეობს, საბერძნეთია. ჩვენ სერიოზულად ფიქრობთ ამაზე, ვინაიდან ჩვენც გვაქვს სეზონური მუშახელი საჭიროება. კარგად ვიცნობთ ქართველებს. ბევრი ფაქტორია გადასაწყვეტი: ანაზღაურება, დაზღვევა და ასე შემდეგ. ასე რომ ვიმედოვნებ, რომ შევთანხმდებით საბოლოო პაკეტზე და მას ვიხილავთ 2021-ში.
საბერძნეთის ელჩი აცხადებს, რომ ამ მიზნით საქართველოს მთავრობა მოლაპარაკებებს ბერძნულ მხარესთან უკვე აწარმოებს უფრო კონკრეტულად. მისი თქმით, ორ ქვეყანას შორის ცირკულარული მიგრაციის პროგრამის ამოქმედების შესახებ მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ელჩს იმედი აქვს, რომ მხარეები პროგრამის საბოლოო პაკეტზე მიმდინარე წელსვე შეჯერდებიან. Факти ამ დროისთვის ქართველებს ლეგალურად დასაქმება ჯერ მხოლოდ ორ ქვეყანაში შეუძლიათ. დაემატება თუ არა, მათ კიდევ სხვა რომელიმე ევროპული ქვეყანა ჯერჯერობით უცნობია. Ეს ამით უნდა დავასრულოთ, გვიან საღამოს არ გამოგვრჩეთ ჩვენი კოლაჟი, პარასკევს ისევ შევხვდებით ერთმანეთს ამ დროებით.